საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა. ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური გაშლები, ტაროს თემატური გაშლები და ინფორმაციები, რომ არ გამოგჩეთ, აგრეთვე დღის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. კარგით, შევუდგეთ საქმეს. ესე იგი, თქვენს წინაშია ოშო ძენ ტარო და ჩვენ ვშლით ასეთ თემაზე ტაროს. რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? ნახოთ აბა. ნახოთ აბა, რა გიშლით ხელს? ვფიქრობ, ორ ვარიანტად გავშალო ოშო ძენ ტარო, მაგრამ თუ ბევრი იქნება სალაპარაკო, ალბათ ერთ ვარიანტზე შევჩერდები. ნახოთ, რა ინფორმაცია მოვა თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს თქვენთვის. თქვენს მიმართ ეზონირდეს. რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? ნახოთ აბა, როგორ ხედავს. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. თქვენი მდგომარეობა. გეცნობათ. სასოწარკვეთილებაში ხართ, არ იცით როგორ მოიქცეთ, როგორ დაიბრუნოთ პიროვნება, რა ქნათ, როგორ მოიქცეთ, როგორ მიუდგეთ, როგორ მიუდგეთ, არ იცით. ათასნაირი აზრები გიტრიალებთ თავში. გენანებათ ეს ურთიერთობა, გახსოვთ ყველაფერი კარგი, ის კარგი წუთები, სიყვარული, ურთიერთგაგება, ყველაფერი გახსოვთ და გწყდებათ გული, საშინლად გწყდებათ გული. ვნახოთ, ძალიან დიდი ენერგია გაგიღიათ თქვენ ამ ურთიერთობისთვის. მე ლაპარაკობ სულიერ ენერგიაზე. ძალიან ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი, აი სიყვარული თვითონ ენერგიაა, ხო? აი ძალიან დახარჯულ ხართ თქვენ ამ პიროვნებასთან, ძალიან. ის დღემდე გიყვართ თქვენ და ძალიან წდებათ გული. ეს ურთიერთობა თქვენ გაბედნიერებდათ. თქვენ ჰარმონიაში გრძნობდით თავს ამ პიროვნებასთან. აბა, ამასთან დაკავშირებით ვნახოთ. გენანებათ თქვენი ეს მეგობრული ურთიერთობა, რაც ჰქონდათ ფიზიკური სიახლოვე ყველაფერი, მაგრამ ეს უკვე წარსულია ამ ეტაპზე და თქვენ როიტყვენ მისტირით აი ამ წარსულს და აი სხვა, ახლა ამ ეტაპზე სხვა თქვენ არაფერი არ გაინტერესებთ, გარდა იმისა, რომ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება. გინდათ დაბრუნება და მორჩა, აი გინდათ დაბრუნება. და ყველაფერზე წამსვლელი ხართ, რომ ოღონდაც დაიბრუნოთ ყველაფერზე. ცოტა არ იყოს შურისიებაც გამოძრავებთ, იმიტომ რომ ის რომ გავიდა თქვენი ცხოვრებიდან, თქვენ მზად ხართ, რომ რაღაცნაირად გაამწაროთ, რაღაცა გაუფუჭოთ, საქმე ან პირადი ცხოვრება, აი რაღაცაზე წამსვლელი ხართ თქვენ, იმდენად რაღაც უკვე გაიღვიძა თქვენში აი პატივმოყვარეობა. როგორ თუ ამ პიროვნებამ ზურგი შეაქცია თქვენს უზარმაზარ აი ამ გრძნობას, თქვენ ფაქტიურად იხარჯებოდით და დაიხარჯეთ კიდევაც. იმდენად რომ თქვენი სამოძრაო რაღაც სივრცე აღარ დაიტოვეთ, აი მთელი გული ამოიღეთ და მიეცით. და რატომ, რატომ მოიქეცით ასე? რატომ მოიქეცით ასე? პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა, მისთვის ეს ურთიერთობა იყო ერთ-ერთი ჩვეულებრივი თავგადასავალი, თუმცა კარგად გრძნობდა თავს. რატომაც არა, რომელი სულელი ადამიანი იტყვის უარს შეყვარებულ ქალზე. შეყვარებულ ქალზე უფრო დიდი ბედნიერება კაცისთვის არსებობს, რამე
ხო და ამ შემთხვევაში ეს ძალიან ჭკვიანი მამაკაცი აღმოჩნდა. Მოდით ნახოთ ახლა რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში. რა გიშლით ხელს? ურთიერთობა, რომელმაც რომელიც დაიხარჯა, ძალიან გადამწიფდა და იცით როგორ გადამწიფდა, რომ აი უკვე ძალიან ისეთი სიტუაციები წარმოიშვა, აი მობეზრების სიტუაცია თქვენი მხრიდან არა, მისი მხრიდან, რომელიღაც მხარე დაიღალა ამ ურთიერთობით, რომელიღაც რომელშიც უფრო ნაკლები იყო გრძნობა, ბუნებრივია, ხო? რომელმაც ვერ გაუცლო უბრალოდ, აი ამ დროს ვერ გაუცლო, აი ამ ორივეს სიყვარულმა, თუ როგორ გითხრათ, თქვენი უფრო ძლიერი სიყვარული იყო. ხა ტემპერამენტზე და ხომ არის დამოკიდებული, ხო? ყველა ადამიანი ერთნაირი ხომ არ არის. ზოგს მაგალითად ბეზრდება სულ ერთი და იგივე ადამიანის ყურება. აი როგორც იტყობა ასეთი აღმოჩნდა ეს პიროვნება. რა გიშლით ხელს, ესე იგი გიშლით ხელს შეგიშალათ ხელი აი ამ ურთიერთმობეზრებამ. თქვენი მხრიდან არა, მაგრამ მისი მხრიდან ადგილი აქვს და გადაღლას მობეზრებას ერთგვარი აი ამ ურთიერთობიდან. აბა ნახოთ ახლა რას მოგიტანთ თქვენ ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ, რომ ეთქვა დიდ გამოცდილებას, შეგძენთ დიდ გამოცდილებას სიბრძნეს და აგრეთვე იცით რა არის რაღაცა მომენტში, აი ეს რო გავა ეხლა დრო, ხო, დრო ყველაფრის მკურნალია. რაღაცა დრო რო გავა, თქვენ იგრძნობთ, რომ რაღაცნაირად ენერგია მოგივათ, რომ ცხოვრება გრძელდება, რომ დაფიქრდებით თქვენ, რომ ამაზე არ ღირს, ამ პიროვნებასთან ერთად არ ღირს თავის მოკვლა, ხო? დამარხვა არ ღირს ცოცხლად ამ პიროვნებასთან ერთად და რომ ცხოვრება გრძელდება და რომ ეს ცხოვრება თქვენს ხელთ არის. ესე არ არის? აი ეს ხართ თქვენ, რომელიც აგრძელებთ ცხოვრებას და რა თქმა უნდა მე მივისალმები ასეთ შემართებას, სწორედ არ შეიძლება. თუმცა რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო, თქვენი ძალის ხმევა იქნება ძალიან ისეთი მონდომებული იქნებით, რომ ძალიან მალე გამოჩნდეს ვიღაცა, იმიტომ რომ გადაგატანინოთ აი ეს ამბავი, მაგრამ აი ესე მალე არავინ არ გამოჩნდება, ისე რომ თქვენ საკუთარ თავთან მოგიწევთ ისე ბრძოლა. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ, აბა ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, ხო? აი ვიზედას თქვენ ესე დარდობთ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ როგორ არის? რას ფიქრობს დღეს? რას ფიქრობს? აბა ნახოთ. პიროვნება, რომელიც თქვენზე იყო შეყვარებული. პიროვნება, რომელიც თქვენზე იყო შეყვარებული, დღეს რა მოხდა? დღეს არის ხმლების რვიანი და ეს არის დღეს ძალიან ისეთ ჩიხშია მოქცეული. იცით რა არის? არ არის გამორიცხული, რომ დაბრუნება უნდა უდეს და გული წყდებოდეს ამ ურთიერთობაზე. არ არის გამორიცხული, უბრალოდ დაიღალა. იცით რა არის? აი ზოგზეს საჭიროა, რომ შეყვარებულები ცოტა ხნით დაშორდნენ ერთმანეთს. აი მაგალითად ფრანგი ფსიქოლოგები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ეს აუცილებელიც არის, რომ შეყვარებულები რაღაცა გარკვეული პერიოდი დაშორდნენ ერთმანეთს, სანამ არ მოენატრებათ ისევ ერთმანეთი. გესმით? ეს თქვენ არ გამოიყენეთ. ეს ასე ვთქვათ, ხრიკი. არ გამოიყენეთ. კაცი დაიღალა და გავიდა თქვენგან. თქვენ რო ცოტა ხანს დაშორებული ყავით ერთმანეთთან და რომ არ გადაგეღალათ ეს პიროვნება, თქვენ იქნებოდით დღეს ისევ ერთად. ამ პიროვნებას უნდა მოუნდება თქვენთან დაბრუნება, მისი ნაბიჯები ჩანს თქვენკენ. ჩანს, აი ნახეთ, გითვალთვალებთ, აი გითვალთვალებთ. ხანდახან გაქვთ კიდევაც მიწერმოწერა. აი მონეტები შვიდიანი ამოვიდა. როგორი გულდაწყვეტილია ამ ურთიერთობაზე თქვენ რო იცოდეთ და გითვალთვალებთ. შეიძლება ხანდახან მიწერმოწერაც ქონდეს თქვენთან. მისი ნაბიჯები აუცილებლად იქნება, აუცილებლად. აბა მისი ნაბიჯები ვნახოთ. მისი ნაბიჯები იქნება, მისი ნაბიჯები აუცილებლად იქნება. აქ გამოჩნდა, ეხლა ვნახეთ, 5 ისა 10-იანი კვერთხების 10-იანი გამოჩნდა და კვერთხების 10-იანი ეს ნიშნავს, რომ
ყველაფერს იცავს ეს ადამიანი, რომ თქვენ ისევ მიიღოთ. ყველაფერს იცავს. მისი ნაბიჯებით ესაა ჩანს აქ დღის გზაზე. ასე რომ ელოდეთ, ელოდეთ შემოკარგო მის გამოჩენას. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი რას გვეტყვის. რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? აბა ვნახოთ. რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? აბა ვნახოთ. გამოჩნდა თქვენი ურთიერთობა. გამოჩნდა დროებითი წყვეტა ამ ურთიერთობის პაუზა და თქვენი ილუზიებში ყოფნა. ესე იგი, მე არ ვიცი თქვენ ილუზიაში რას გულისხმობთ, რა გქონდათ, რა გაქვთ ილუზიაში. ანუ ესე იგი, თქვენ მოიაზრებდით ამ ურთიერთობას ძალიან ისეთ გრძელვადიან ურთიერთობად, ანუ დაოჯახება ასე შემდეგ, ხო? ჩანს აქ ძალიან ისეთი ღრმა ურთიერთობა, როგორც სულიერ დონეზე, ასევე ფიზიკურ დონეზე, მაგრამ უფრო მეტად ფიზიკურ დონეზე. უფრო მეტად აქ უფრო პრიორიტეტული, ასე ვთქვათ, თქვენს ურთიერთობაში ფიზიკური დონე. და საერთოდ ურთიერთობაში შეყვარებულებს შორის აუცილებელია სულიერებაც, რომ უფრო ხანგრძლივად გაგრძელდეს აი ეს ურთიერთობა შეყვარებულებს შორის. აქ ჩანს რაღაც გაშვება, თითქოს გაშვება ჩანს თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცა სიტუაციის, თითქოს რაღაცა ერთი ეტაპი მთავრდება და ახალი იწყება და თქვენი ილუზიაში ყოფნა. ილუზია, რადგანაც შემოკარგო, რეალურად შეხედეთ ცხოვრებას, უფრო მეც დაინახავთ. მოტყუებული არ იქნებით ყოველ შემთხვევაში. აბა ვნახოთ, ესე იგი, ამ პიროვნების გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები, რაღაც აგრესია ჩანს ამ პიროვნების მხრიდან. მე არ ვიცი, როგორ წავიდა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან, ეს დაპაუზებულია თუ რა არის, ამას შევეკითხებით. როგორ წავიდა, რაღაც აგრესია ჩანს ამ პიროვნების, გაბრაზებული, წენაც, ძალიან გულნატკენი და შეიძლება ითქვას, რომ ნანობს კიდევაც რაღაცა ნაბიჯების გადადგმას, იცით? ნანობს კიდევაც ეს პიროვნება, რომ ნაბიჯები გადადგა. ნაბიჯი რომ გადადგა, თქვენგან გასვლის თუ შემოსვლის, აბა მოდით ნახოთ, შევეკითხოთ. იცით რა არის? აი ამ ურთიერთობის, აი ამ ურთიერთობის რაღაც უფრო სრულყოფილებისთვის ის რაღაცას ნანობს. რაღაცა შეიძლებოდა უფრო მეტი გაკეთებულიყო, იცით, ამ ურთიერთობაში. ეთქობა გული წყდება ალბათ ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ მისი გულის წყვეტა როგორ ჩანს. მისი გულის წყვეტა. გულის წყვეტა ჩანს იმდენად, რომ ესე იგი, ეს პიროვნება უფრო თქვენ გმართავდათ. თქვენ იყავით მასზე დამოკიდებული უფრო მეტად და აი ეს მოაკლდება გესმით? ეს როგორც ენერგო ვამპირი ისე იყო ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. აი ეს მოაკლდება მეტი არაფერი და ამას ნაღვლობს, რომ მას ეს წყარო, ეს ენერგეტიკული წყარო მოაკლდება თქვენგან. აბა ვნახოთ თქვენი ილუზიები. თქვენი ილუზიები, ნუ თქვენ ძალიან იცავთ თავს, მეაბოხესული, თავისუფლების მოყარესული და ესე იგი, რა გიშლიდათ ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? ვნახოთ აბა. რა გიშლიდათ ხელს? გიშლიდათ ხელს ის, რომ არ ვითარდებოდა ეს ურთიერთობა. არ ხდებოდა, ესე იგი, რა იცით, რაც თქვენ გინდოდათ, ის იმის იმედი, იმის პერსპექტივა აქ არისო. თქვენ გინდოდათ ხანგრძლივი ურთიერთობა, დაოჯახებით გინდოდათ ეს ურთიერთობა, ხო? არა, ესე არ გამოვიდა. იმიტომ რომ ძალიან შეიძლება ითქვას, აი შეგიჭამათ დრო, ძვირფასი საათები, ძვირფასი თვეები, ძვირფასი წლები. შეგიჭამათ თქვენ, რომელიც არ ხართ სულ სხვა. თქვენ ხართ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი და თქვენი სანაპიროვნება უბრალოდ დასანანია, რომ აი ასეთ ცოტა არ იყოს მოუხეშავი სულის ადამიანთან ყოფილიყო. ეს რომ არღერს ამ ურთიერთობაზე გულისწყვეტა და ცრემლები. თქვენ გააგრძელეთ თქვენი გზა და აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება დღეს თქვენზე. ნახოთ. რას ფიქრობს ეს პიროვნება დღეს თქვენზე? რას ფიქრობს ეს პიროვნება დღეს თქვენზე? აქ ამოვიდა ეხლავე
აქ ამოვიდა ცხრიანების კვერთხი და აგრეთვე ძალიან ისეთი ადამიანი, რომელიც აი როგორც გითხარით, ძალიან როგორც ენერგო ვამპირი ისე იყო თქვენ ცხოვრებაში შემოსული. მას არაფერი აღარ გაუვა თქვენთან. შეიძლება ეცადოს შემოსვლას, მაგრამ ძალიან გთხოვთ, რომ ის არ მიიღოთ. ის არ არის თქვენი. არა. ცხრიანების კვერთხი აქ პიროვნება ჩანს, რომელიც ფიქრობს, რომ ძალიან ბევრი რამე აქვს გაკეთებული ამ ურთიერთობისთვის და უკან დასახევი გზა ცოტა არ იყოს, ნაკლებად აქვს მას. თუმცა რაღაც მომენტებში უნდა სურს. სურს, მაგრამ ნახოთ აბა აი პიროვნება აქ ამოვიდა მონეტების პაჟი, ისა პაჟი, მონეტის პაჟი ამოვიდა, რომელიც ეს არის მამაკაცი, რომელსაც დიდად ვერ დაეხმობა ქალბატონი, დიდი იმედი ვერ უნდა ქონდეთ ასეთი მამაკაცის. მისი სიტყვა არ არის სარწმუნო. და ამოვიდა გასაღები. აქ არის ჰაჰაჰა, ეცდება ყველანაირად, რომ მოგარგოთ გასაღები, რომ დაბრუნდეს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ არა და არა, არ მიიღოთ, არ მიიღოთ. მოდით აბა ვნახოთ თქვენ რას იზამთ. თქვენი პოზიცია ამ სიტუაციაში აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ თქვენი პოზიცია რას იზამთ. რას იზამთ. მოხდება დღის გზაზე ეს შეხვედრა. და თქვენ ამჯობინებთ, თქვენ რომელიც იმყოფებით დღეს მარტო, ძალიან ძალიან მყარად იდგებით თქვენს ადგილას, მართლაც არ მიიღებთ. არ მიიღებთ თქვენ. არა და ნახეთ, არა, არა, ჩანს, ჩანს. ხალი რა სუსტია. ჩანს ისევ ერთად ყოფნა. იცით რა არის, მოდით მაშინ ასე გააკეთეთ. რაღაცა პერიოდი თუ გნებავთ იყავით ერთად ისევ, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ, არ დაივიწყოთ ის მომენტები, რაც თქვენ გადაგხდათ თავს აი ამ პიროვნებასთან. კარგით? არ დაივიწყოთ. ამ ურთიერთობას პერსპექტივა მაინც არ აქვს და რატო უნდა შეაჭმევინოთ ძვირფასი დრო? მე ვერ გავიგე. რატო უნდა შეაჭმევინოთ? აი თქვენ ეს ხართ. აი თქვენი მოწოდება ეს არის. შემოქმედებითად უნდა დაიტვირთოთ რაღაცა სასარგებლო საქმე. სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი ხართ თქვენ, შემოქმედებითი პიროვნება და გაქვთ უფრო მეტი პერსპექტივა. ნახეთ, როგორი უნივერსალური ენერგიებია ჩართული. აი ეს თქვენზე გადმოდის მადლი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა გიშლით ხელს კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობაში? გაიშალა ოშო ზენდარო და დავიხმარეთ ლენორმანი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ, აი ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.